ქალთა ოცნების კონფერენციაზე ქალთა ორგანიზაციის გამგეობის თავმჯდომარემ ნინო ტილოსანმა ორგანიზაციის მიზნებსა და ამოცანებზე ისაუბრა და გურიის რეგიონული საბჭოს ხელმძღვანელი და შემადგენლობა წარადგინა. გაკეთდა ასევე თემატური მოხსენებები. კონფერენციაში მონაწილეობდნენ ქალთა ორგანიზაციის გამგეობის წევრები. გურიის ქალთა ორგანიზაციის ხელმძღვანელად ნათია გოლიაძე აირჩიეს. როგორც კონფერენციის წევრები აცხადებენ, მათი მიზანი ქალთა უფლებების დაცვა, ქალის როლის გაძლიერება პოლიტიკასა და არჩევნებშია. ქალთა ორგანიზაციის მიზნები არის პარტიის რიგებში ქალების გაძლიერება. ამავდროულად ჩვენ ორგანიზაციაში ვიღებთ ყველა იმ ქალს, რომელსაც აქვს სურვილი, რომ იყოს პოლიტიკურად აქტიური. თუმცა არ არის პარტიული და იზიარებს ჩვენს პარტიულ ღირებულებებს და მიზნებს და ამ ყველაფრის ფარგლებში ჩვენ ადგილზე, ჩვენს მომხრეებს, ჩვენს მხარდამჭერებს უხსნით რა იქნება ჩვენი სამომავლო გეგმები და როგორი აქტიური ფორმატით გავაგრძელებთ მათთან, ისევე როგორც ქალამოჩევლთან კომუნიკაციას. ჩვენ წარმოვადგენთ ჩვენი თემატური მოხსენებები, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ქართული ოცნების ქალთა ორგანიზაციას აქვს თემატური მიმართულებები, სწორედ ამ კონკრეტულ მიმართულებებზე საუბრეთ დღეს მათ და ის კონკრეტული ნაბიჯები გავაცანით, რომ ის გადადგმასაც თემატური მიმართულებების ხელმძღვანელები ვაპირებთ ამ ორგანიზაციის ფორმატში. ქალთა ორგანიზაციის შექმნა ხელ შეუწყობს უფრო მეტი ქალის მონაწილეობას არჩევნებსა და პოლიტიკაში, ხელ შეუწყობს მათ კარიერულ წინსვლას და საერთო ჯამში ქალთა უფლებების უკეთ დაცვას. რეგიონული საბჭო იმუშავებს სხვადასხვა მიმართულებით, ეს არის ქალების დასაქმება, ეს არის ჯანდაცვა და სოციალური მიმართულება, ქალთა უფლებების უკეთ დაცვა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი თითეული გადადგმული ნაბიჯი უზრუნველყოფს ქალთა უფლებების უკეთ დაცვას. საბჭო შემადგენლობაში იქნებიან ქალბატონების სამივე მუნიციპალიტეტიდან. ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ვიმუშავებთ, რათა მოახერხოთ მათი საჭიროებების იდენტიფიცირება და მხარდაჭერის მობილიზება.